აბა, მზად ხარ? დავიწყოთ. პირველი არის ესე თუ გადმოვედი, ცეცხლოვანი უჯრა, ესე თუ გადმოვედი, ცეცხლოვანი უჯრა, მაგრამ აი ეხლა რა ხდება? აიყვანს ესა. მაგრამ ეხლა მეფე რო გამოვიყვანო და მეფე რა მოხდა? ცეცხლოვანი უჯრა. და აი ამ ცეცხლოვანი უჯრის გამო ეს მეფე გადმოვა აქ, ეს მეფე გადმოვა აქა და ჰოპ! ეხლა აი ეგ პირველი იწყებს თეთრები და აი ეხლა ავიყვანთ მეფეს და თუ ავიყვანთ ამ მეფეს და ან არ ავიყვანთ და აი ეგ დავუსვათ. ის უკვე აგვიყვანს ლაზირეს და ამიტომ უნდა წავიდეთ პირდაპირ სულ ბოლოში. კაი, ეს ლაზიერი დავიბრუნოთ, მეფე დავიბრუნოთ, ეს დავიბრუნოთ და ეხლა შევიდეთ. ეს დავიბრუნოთ. კიდე რა დავიბრუნოთ? ესა და ესა. მთავარმა ექიმმა არ დანიშნა. არ დანიშნა? დამაგიჟებენ ეს მთავარი ექიმები ბატონო რამაზ რა. სად აქვთ თვალები, სად იყვნენ? აჰა. ეხლა ნახე შენ. ლაზიერი აიყვანს. დამაგიჟებენ რა. მეც მაგ საკითხზე ვარ. აიყვანს. მე-16 წუთზე კანონპროექტში ცვლილებები. აიყვანს. მე-16-ზევე? მე-9 მუხლი გავიდა და მე-14 და მუხლი შემოვიდა. აიყვანს. კი არა. პირდაპირ ამას აიყვანს. და ეხლა ამ შემთხვევაში აი რა მოხდა? ეგრევე ავიყვანთ. მე-14 შემოვიდა, საერთოდ.